გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ მარო კალატოზიშვილი და დღეს დაგიბრუნდით ძალიან ძალიან საინტერესო ვიდეოთი, რომლის მთავარი გმირიც გახლავთ Jeep Wrangler Rubicon. სანამ უშუალოდ ამ ავტომობილზე გადავიდოდეთ, ცოტა უკან დავბრუნდეთ გასულ საუკუნეში, როდესაც ამ ავტომობილის შექმნის იდეა დაიბადა. რეალურად ჯიპის ისტორია სულ სხვანაირად იწყება. თავდაპირველად არმიისთვის იქნა გამოშვებული მეორე მსოფლიო ომის დროს, თუმცა დროთა განმავლობაში მიხვდნენ, რომ საკმაოდ პრაქტიკული და პერსპექტიული ავტომობილი იყო და გადაწყვიტეს, რომ ჩვეულებრივ მოქალაქეებისთვისაც ჩაეშვათ გაყიდვაში. დღესდღეობით ხუთი მოდელი ყავს ჯიპის მარკის ავტომობილს და 2022 წელს გამოუშვებენ კიდევ ახლებს, ვაგონერს და გრანდ ვაგონერს. დღევანდელი მოდელები გახლავთ რენეგეიდი, კომპასი, ჯიპ ჩეროკი და გრანდ ჩეროკი. ესენი შედარებით კლასიკური ვარიანტები არის, უფრო ქალაქის SUV-ები და რანგლერი. ავტომობილი, რომელიც არის, რა ვიცი, კლდეების, მთების და უგზოობის მპყრობელი. და ავტომობილი, რომლის დამსახურებაცაა, რომ დღეს აბსოლუტურად ყველა მაღალი გამავლობის ავტომობილს ჯიპს ეძახით. უშუალოდ რანგლერის ისტორია 80-იანი წლებიდან იწყება. ეს ავტომობილი ფაქტობრივად იმ სულ პირველი ჯიპის შთამომავლად გამოუშვეს, თავისი გამავლობითა და გამძლეობით, სწორედ მისი ხაზის გამგრძელებელია, ასე ვთქვათ, და შეიძლება ითქვას, რომ რანგლერი არის ჯიპის მთავარი მოდელი, ანუ ჯიპის მარკის ხსენებისას პირველივე ეგრევე ეს მოდელი გვახსენდება, იმიტომ რომ ყველაზე გაყიდვადი და ყველაზე გამართლებული მოდელია. თვითონ რანგლერს რამდენიმე ქვეკატეგორია აქვს მოდელებში და ერთ-ერთი ყველაზე ძვირიანი და ყველაზე მაღალი კლასის გახლავთ რუბიკონი, რომელიც ჩვენი დღევანდელი საპატიო სტუმარია. ახლა გადავიდეთ უშუალოდ ამ ავტომობილზე, რომელსაც თვალის ერთი შეულებითაც ეტყობა, რა განსაკუთრებული რამე არის. ანუ სანამ ამ ავტომობილს გადავიღებდით, მანამდე ეს შორიდან გადმოცემით ვიცოდი ამ ავტომობილის არსებობის შესახებ და ისე მოხდა, რომ გადაღებაც ეგრე დაიგეგმა, რომ ნანახი ჯერ არ მყავდა. და ვერ აღიღწერთ უბრალოდ რა იყო პირველი შეგრძნება, როდესაც მე ეს ავტომობილი რეალობაში ვნახე, იმიტომ რომ ანუ აბსოლუტურად ყველა დეტალი გეუბნება, რამდენად განსაკუთრებულია. ანუ მთლიანად აფტერმარკეტი არის ავტომობილი. აი ყველა დეტალი, რასაც უყურებთ, ყველაფერი არის იმის შემდეგ გაკეთებული, რაც ცენტრიდან გამოვიდა. ანუ ამ ავტომობილის ისტორია ესეთია რა. ამერიკაში გამოვიდა ცენტრიდან, პირდაპირ გადაინაცვლა ატელიეში და თავის მოპატრონა აბსოლუტურად ყველაფერი თავიდან დაუყენა, გააუმჯობესა და მივიღეთ აი ეს, რაც დღეს გვყავს. მარტო ფარებსა და ცხაურებს რო შეხედავთ, აი მე ესეთი რუბიკონი მაგალითად არ მინახია. იმედად გაბრაზებული და სერიოზული გამოხედვა აქვს, აი თითქოს თავიდანვე მზად არის, ეგრევე გეუბნება, რომ მზად არის აბსოლუტურად ყველანაირი გამოწვევისთვის. აქ გვაქვს ჯალამბარი, ერთ-ერთი ყველაზე საჭირო და მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ავტომობილის, ამ ტიპის ავტომობილის, როდესაც ოფროუდში მიდიხართ. ვინც არიცით, ეს გამოიყენება იმისთვის, თუ უგზოობისას ტალახში ან ისე წყალში ჩავარდით, საიდანაც დამოუკიდებლად ამოსვლას ვეღარ ახერხებთ, ამის დახმარებით სხვა ავტომობილი, ან მარტო თუ იმყოფებით და ავტომობილი არ გახლავთ, თუ 40 მეტრის რადიუსში ხე მაინც უნდა იყოს, რომ მოაბათ და შესაბამისად, როდესაც ჩართავთ ამ ჯალამბარს, ამოსვლაში დაგეხმარებათ. შესაბამისად ძალიან საჭირო რამე არის. აქ გვაქვს ჰაიჯეკი, ეს არის იგივე დანგრატი, ასე ვთქვათ, ავტომობილის ასაწევად და მოგეხსენებათ ისეთ ადგილებში დადიან, რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის. და ეს არის შნორკელი. სულ მაინტერესებდა ხოლმე ეს რა იყო სხვა ავტომობილებზე რო ვხედავდი ხოლმე და რისთვის არის, ეხა ვინც ჩემნაირად არიცით, იმათ აგიხსნით. ამის დახმარებით თქვენ შეგიძლიათ დაახლოებით აი ამ სიმაღლე წყალში შეხვიდეთ ამ ავტომობილით და არანაირი პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ ამის საშუალებით ძრავის უნთქავს და არანაირი საშიშროება არ ელოდება. და განათებები, რა თქმა უნდა, ამ ავტომობილისთვის, ოფროუდისთვის, ტყეში, ღრეში, სიბნელეში, სადაც აღმოჩნდებით, არანაირი წინაღობა არ გექნებათ, ვინაიდან ეს არის შედარებით ახლო რადიუსი ანათებს, აი ეს ნაწილი კი 200 მეტრში გაგინათებთ გზას მთლიანად, ისე რომ, რა ვიცი, დღე გეგონებათ.
შეამჩნევდით ალბათ ამ დაშორებას მიწასა და ავტომობილს შორის. დალიფტული არის ავტომობილი და დაახლოებით 20 სანტიმეტრი არის მომატებული დაშორებაში. საბურავებიც უფრო დიდი უყენია, 37 ინჩიანი საბურავებია და ასევე გაუმჯობესებულია ხიდების გადაცემათა რიცხვი. 5.13-მდე არის გაზრდილი. მარტო ვიზუალურად კი არა, ცხენის ძალებიც მომატებული აქვს. 290 ცხენის ძალა არის ამ ავტომობილის ქარხნული ვერსია და დაახლოებით 31 ცხენი ჰყავს ამ ავტომობილს. ახლა ვნახოთ საბარგული როგორი აქვს. საკმაოდ მოცულობითი საბარგული აქვს ამ ავტომობილს და ეს ასეც უნდა იყოს, ვინაიდან ამ ავტომობილი ძირითადად ლაშქრობებსა და ოფროუდებში გიწევს სიარული, რაც თავისთავად ბევრ ბარგს გულისხმობს. დაკეტო ძნელი. ეხა გადავინაცვლოთ სალონში და ვნახოთ სალონი როგორი აქვს, რომელიც რა თქმა უნდა აფტერმარკეტია. ჩაჯდომაც რთულ მოგეხსენებათ, ძალიან მაღალია. როგორც კადრებშიც ნახავდით, ავტომობილი არის ყავისფერ ტყავში გადაწყვეტილი და ამ ავტომობილის რა მომწონს კიდევ ძალიან, მიუხედავად იმისა, რაღაცნაირი ველური და ძალიან უხეში ავტომობილია, მაგის კვალობაზე აქვს ძალიან ხსნერი დიდრული და კომფორტული სალონი, რაც ცოტა უცნაური, არასტანდარტული და საინტერესო შერწყმაა. ეს სიჩქარეში გადამრთველი არ გეგონოთ, ამის მსგავსად თავიდან მეც ცოტა დავიბენი. ეს გახლავთ გადამრთველი, რომელიც გაძლევთ საშუალებას, რომ ავტომობილი გახდეს უკანა წამყვანიდან 4-4-ზე. და აქეთ გვაქვს კიდე ორი მნიშვნელოვანი ღილაკი, ცოტა მოდი აქეთ და გაჩვენებთ. ამ ღილაკით ხდება წინა და უკანა ხიდების ბლოკირება და აქვს სვეიბარი, რომლის საშუალებითაც საწინე საბურავები შეგიძლიათ უფრო მაღალზე ან უფრო დაბალზე დაწიოთ და შესაბამისად გამავლობა უფრო გაზარდოთ ავტომობილის. და ახლა უნდა განახოთ მაგარი რაღაც, რომელიც თუ გამომივა, ან გაიგნება. კაბრიოლეტი ხდება მეგობრებო, ეს ავტომობილი შეგიძლიათ მზემ პირდაპირ გიყუროთ სახეზე. და კინაღამ გამომრჩა, შუქებზე რო გითხარით, ძალიან დიდი შუქები რომ აქვს 200 მეტრში რო ანათებს, აი აქედან შეგიძლიათ აკონტროლოთ, აი ამ ნაწილებიდან გადაწყვეტ თქვენ რომელი გინდათ რო ჩაირთოს და საით გინდათ რო გაგინათოთ გზა. დადგა ჩვენი ვიდეოს კულმინაციური ნაწილი, რომელსაც ძალიან ძალიან დიდი ხანია ველოდები. რეალურად ეს ავტომობილი შექმნილია რისთვის? იმისთვის, რომ უგზობაში იაროს, ხო? როგორც ცხენია იმისთვის დაბადებული, რომ უნდა ირბინოს, ისე ეს ავტომობილია დაბადებული იმისთვის, რომ უგზობაში თავისი კუნთები ამუშაოს. ესე იგი, სად მივდივართ? ოფროუდში. ოღონდ აქ სიმართლეს გეტყვით, რომ ოფროუდში მე ვერ გიმძღოლებთ, არ მაქვს შესაბამისი გამოცდილება და არ მიმაჩნია რაციონალურად, რომ პირდაპირ ისეთ გზებს შევეჭიდო, როგორზეც ახლა ჩვენ ვაპირებთ წასვლას. მე ვიქნები ესე ვთქვათ შოუს წარმდგენი და ოფროუდის კლას ჩვენი ძმა და მეგობარი ჩაგვიტარებს, რომელმაც რატომღაც ანონიმურად დარჩენა ამჯობინა. აბატავეთ. დავიძარით მეგობრებო, სადღაც წოდორეთის მიმდებარედ ტყეში ვიმყოფებით. პირველად მივხვდი აი ამ დანიშნულებას, ისეთი გზებია და მალე შევცურავთ ძალიან დიდ ტალახებში და იქნებ ჩავრთოთ ვიდეოს. აი ესე ჩავდეთ. ერთი თანხლები მანქანა მეგობრებო ჩავარდა ტალახში და ვეღარ ახერხებს ამოსვლას, ამიტომ ახლა უნდა დაბრუნდეს ჩვენი გადაღებული ჯიპი და უნდა ამოიყვანოს.
გვივარ და პრადო და ეს კრუიზერი გვახდნენ ერთად და ფაქტობრივად ორივე ჩვენი ამოსაყვანი გახდა. იგით მაგარი. შეფერხება გვაქვს მეგობრებო. გზაზე ხე იყო ჩამოწოლილი, რის გამოც გავლენ მოახერხეთ და ეხლა უნდა გადმოატრიონ ეს ხე, რომ გავათავისუფლოთ გზა და გავაგრძელოთ მსვლელობა. ვიდეო დღეს ამ გასრულებულია მეგობრებო. ეხ ცოტა ხანი გავჩერდით, შევისვენებ და დაუბრუნდებით ისევ ქალაქში. პატარა შეჯამება რო გავაკეთოთ, ძალიან კარგი დღე გამოგვივიდა. ჩვენმა მანქანამ ძალიან მაგრადი არა, ერთ ადგილასაც კი არ ქონია რაიმე პატარა შეფერხება, ან ვერ გაევლო, ან გაჭედილიყო და არ შემიძლია რაღნიშნო პრადო, რომელმაც რავი ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა. თავიდან რო დავინახე რა ჩვენთან ერთად მოდიოდა ეს მანქანა, კი ვიფიქრე რა როგორ უნდა შეძლოს მეთქი იმ გზებზე სიარული, მაგრამ ხელები ამიწევია. საოცრებები ჩაიდინა, ერთ ადგილას დაჭირდა, მარტო ჩვენი ამოყონა დანარჩენი უპრობლემოდ გამოიარა აბსოლუტურად ყველაფერი. და მეგობრებო, მინდა დახმარება გთხოვოთ, ასე ვთქვათ, მინდა რომ თქვენც მიიღოთ ხოლმე მონაწილეობა ავტომობილების შერჩევაში და მოდი კომენტარებში დამწერეთ რა გინდათ შემდეგი რა ნახოთ და მე ვეცდები სწორედ ის ავტომობილი შევაქთავაზოთ. დროებით. ეს სხვა გზით წამოვედით მეგობრებო და საოცარი ადგილები შეგხვდა, ტალახებით და წყლებით სავსე. უმაგრესი კადრები გადავიღეთ, რომელიც აუცილებლად უნდა გაჩვენოთ. სულ ტალახიანი ვარ, გაყინული, მაგრამ უზომოდ ბედნიერი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი მოგზაურობა გქონდა. ეხა გამოვედით სადღაც დიდგორთან და ისეთი ნისლი და ისეთი ქარია, რომ საერთოდ არაფერი არ ჩანს. მალე ვიქნებით თბილისში და ეხა მართლა დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Run, boy.
The sun will be guiding you. Run, boy, run. They're dying to stop you. Run, boy, run. This trace is a prophecy. Run, boy, run. Break out from society. ეხლა ვნახოთ, რომელი ავტომობილი შეძლებს ამ უზარმაზარ მთაზე ასვლას, რომელიც დაახლოებით ალბათ 50 გრადუსის არის დახრილი. You won't have to hide away, yeah. You'll be a mother.